მოგმართავ შესაბამის საპარლამენტო კომიტეტს, მოგმართავ თქვენც და ყველას, ვისაც ხელი ეწიფება, რომ ეს საკითხი იქნეს შესაბამისად განხილული და არ დაუშვათ, რომ ეს გადაცემები დაიხუროს. ჩვენ გვინდა, რომ ქვეყანაში პროცესები წინ წავიდეს, დემოკრატია კიდევ უფრო მეტად განვითარდეს და არა უკან წავიდეს. კარგი იქნება თუ პოლიტიკოსები არ ჩაერევიან საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობაში, თუმცა ვიცი წამს ბოლო მაკვირებს, იმიტომ რომ მე მახსოვს როგორ აორგანიზებდა ქალბატონი ელისო ბატონი ბაღრათაშვილის კამპანიას რამოდენიმე კვირის წინ და ისიც მახსოვს, რომ რამოდენიმე დღის წინ მათ დაიბარეს, პირდაპირ ეს მნიშვნელობით დაიბარეს საზოგადოებრივი საბჭოს, სამეურვეო საბჭოს ხელმძღვანელი პარლამენტში. შეგახსენებთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი დამოუკიდებელი ინსტიტუცია და არავის არ აქვს მით უფრო პოლიტიკოსებს მისი დაბარების უფლება. საზოგადოებრივ მაუწყებელზე კონკრეტული გადაცემები და კონკრეტული ავტორები წაიყვანენ თუ არა რომელიმე გადაცემას, ეს გახლავთ სამეურვეო საბჭოს, იმ საბჭოების გადასაწყვეტი, რომლებიც უნდა იყვნენ და არსებობდნენ საზოგადოებრივ მაუწყებელთან და საზოგადოების და არა პარლამენტის წევრების გადასაწყვეტი.